Ara verişende zavara gava verişende kaytelaş şekotres arçagatarbinets mara stilobianata kulturu rogor telavse kadre yenzenişuli argad bulchi aya chemi mapa ekha randenje dagme rato aragni ankuvo ramoz mama o kharche migatso sami shuli mqavs mao da ereklekmia chemsas da khalaki chemi rotso da amba da is ari sheni mo shenia shenia shegigas bulchi shenia ai Jobia, visa ubrot ertat ekhla kuchashuli. Sauro. Teba, sadgar chemi khelisubeda ra. Shekhar sadgar. Shekhar sadgar. Shi, rato mesauli. Imiton gatsavli ro ar moger khuebinet. Sakratsi. Bicho, ar khue, baba, ras laparako. Rato vat khue. Evan. Sitroes propaganda samot vao. Mere ra ro var sakragulo tanamshomeri da deputati var. Da musuli khar da mage protestebi da. Me vnakhe Facebook-ze. Da me politikuri aktivobis upleba maqs shesamamsad movedi da ar daushetto Erekle mepis kalakshi ik sad berdzenishvili udgat gverchi vinmem rame aktivoba chataros shemtvis Erekle meore ari sataqvanebeli berdzenishvili saktsia nakhe tsatsakhe qitva ra qian ar martini ekhe dagefiksirebina ramova levani va uotqe televizorshi zikhada dagefiksirebina ekhe politikuri qela adamias aktivis mosasre mo sheleba gavakritiko sheleba ara me shebi piradi mosasreba asetia ekha Levan iseti intelektualia da iseti magari otinoa petsia da petsia magari petsia meti ar minda leva petsia ჩვენთვის არის ერეკლე და ყველასთვის სათაყვანებელი მე რას ვერ დაგაყალ არახამი არ გამოვიდა არანდროს არ მივიღე არახამი არ გამოვიდა ქვეყნის და არახამია რომ გამოვიდა მოგიწოდა იმის მოწოდება შენ ქვეყანაში ჩარილის უფლება რო მიეთ ვინ უნდა იცოდეს არახამი გამოიყვანე არჩული ვიდა ვინ ევროკავშირის ვალდებულებები თავობა გადავაყენოთ მიმასე მოვიყანოთ ვის აზი არ არის არეულობის გინდა და დეკემბრამდე მაგას დავაკეთეთ არა რაზანი პირიქით არ გიშვე ანტიფოს წარმომადგენლები რა აი რატო და გამოვიარეთ ანტიფო და ქართული ოცება ეს არის ერთად არ არის ამ საუბრს მოვედი და უპირისპირდეთ ხო გამოვიარე და მოგონა მეთქი რა მოხდა ეს არის ფოს ჩვენი დაიწყოს ევროკავშირის მადებულებების ახსოვლება გავიგეთ მაგრამ რა არ გააკეთა თავობა მიიღეს ამ წუთას მოვედი ჯერ ეხლა ვიგებ რა მოხდა არ ეს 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 ხალხის გულში მოკითხა რა მოვინახა ვინახავს მე ვარ ჩემი ქვეყნის შვილი ნუ ხარ მაგინი ქართველი რა ქართულად ქართველი მასა ის ქართველი მასიგევა იმ რაღაც ფინტარასტების მხარეს ნუდგები მას უმასწავლეთ ნურავიკიდი ამასი გავა გარამა გარამა ჩენი ცხოვრები დგა ჩენი ცხოვრება იცით რა არის ძალიან სამწუხაროა ეს მე ვერიდები საერთოდ კონფრონტაციულ რიტორიკას და ამ ადამიანებთანაც რა მაქვს გასაყოფი მე როგორც მოქალაქეს მე პოლიტიკური ამბიცია არა მაქვს პარტიული ამბიცია არა მაქვს ჩვენ საუბრობთ სტუდენტებთან რომ საქართველოს გახდეს ევროკავშირის ნაწილი საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფლება არც ერთ ვალდებულებას ამ მიმართულებით არ ასრულებს 12 პუნქტი არის აგერ რეკომენდაციის რა უშლის ხელს რო
რომ ხელისუფლებამ რომ ეს დაიწყოს. სტუდენტებთან საუბრობთ ზოგადად. რამდენჯერ ჩამიტარებია თვით თავად აქ ამ მუზეუმში ლექცია, უპრობლემოდ ხომ? თელავში ხო რა ვიცი, წელი არ გადის რომ რამდენჯერმე ლექცია არ ჩავატო. რა პრობლემაა რომ ევროპაზე ვილაპარაკოთ? ვილაპარაკოთ ერეკლეზე, ვილაპარაკოთ ქართულ პატრიოტებზე, ქართულ ლიბერალიზმზე, ილია ჭავჭავაძე იყო მთავარი ლიბერალი. რა პრობლემაა ეს? რა ვილაპარაკობთ? რა ეს არის ხელოვნური ყველაფერი და შეუძლებელია ეს თემები იწვევდეს ასეთ რეაქციას ბუნებრივად. ეს არის ქართული ოცნების დავალება როგორც ჩანს. უბრალოდ ამ ადამიანების მიმართ მე პიროვნებად არანაირი პრობლემა არ მაქვს. პირიქით, ვეუბნები შემოდით და ერთად ვიმსჯელოთ. ეს თემებია სამსჯელოთ. რაში ვართ განსხვავებულები, რომ საქართველო უნდა გადარჩეს ევროკავშირში? ცენტრალიზებულია ეს გადაწყვეტილება. ჩვენ ვიღებთ ინფორმაციებს მთელი ქვეყნის მასშტაბით, რომ ხელისშეშლის მცდელობები არის ძალიან აქტიური, ძალიან კიდევ უფრო აგრესიული ვიდრე აქ. რეალურად აქ არავით არის სურვილი არ მქონდა და რამე გადაზრდილიყო ფიზიკურ დაპირისპირებაში. შესაბამისად ეს შეხვედრა მაინც ჩატარდება სხვაგან და განვითარდება ეს გზა და ყველაფერი იქნება ისე როგორც ჭირდება ამ ქვეყნის და უნდა ამ ქვეყნის 85%.